ლიტერატურული მარათონი გრძელდება. ვაგრძელებთ საუკეთესო წიგნების კითხვას და ფიქრს რთულ ლიტერატურულ არჩევანს. გიგა ზედანი. ეს რომანი თავად არის ეპილეპტური. დოსტოევსკი ოღონდ ზომიერად. Кети Корзахия. Сулат арари аучилебели майнс да майц ласклавებზე და астероиდებზე ვეძებოთ უფრო. შეიძლება ეს უფრო ახლოა სადღაცა აქ. აქ. და დათო ტურაშვილი. გახსოვს სამოსელი პირველი. ეს არის თავად ერთ-ერთი პირველი პოსტმოდერნისტული წიგნი ქართული ლიტერატურაში. თავის საყვარელ წიგნებს წარმოგიდგენ. თქვენ სამ ნიშნულოვან ლიტერატურულ ტექსტში იმოგზაურეთ. წაიკითხეთ მათთან ერთად და იფიქრეთ თქვენს არჩევანზე. ჩვენ გავწდით პროლოგს, სკვანზი იყრება, სიუჟეტი იძაბება. კვირას, საღამოს 9 საათზე, ლიტერატურის დრო. პირველზე.